მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ გიორგი რომანაძე და დღეს მე წარმოგიდგენთ Minecraft-ის 1.72 gameplay-ს. მართალია ეს ამ თამას მივაწვევი. კარგით. ჩემთან არის ჩემი და. და მიესალმე ხალხს. გამარჯობათ. მე ვარ ბელა. ძალიან ესეთი საყვარელი დამყავს, ხო? ის მე 6 კლასში გადავდა მე 5-ში. კარგი და ახლა ვაპირებ რომ გადავიღო პლუს სხვადასხვა თამაშებზე gameplay. ახლა Minecraft-ს ვაწვევი უფრო ჯიდ gameplay-ებს გადავიღე Minecraft-ს და GTA 5-ს არ ვიცი, მაგრამ Beno Games-ი თუ დამეხმარება ძალიან დიდ სამსახურს გამიწევს ამით და ძალიან დიდ დამეხმარება. დღეს მე ვაკეთებ ჯოჯოხეთის პორტალს. მუ ძროხები. რა? რა ჩანდება? აა! როგორ? აა! თუ დავიმსახურებ თქვენს ლაიქებს და subscribe-ებს, გადავიღებ მეორე ვიდეოს. ეხლა განახებ ჩემს აშენებულ სახლს. ეს Minecraft-ი არ მიჭედავს სხვათა შორის, მაგრამ რო ვიღებ არა, რა ვიცი რა ემართება. Minecraft-ზე მხოლოდ ეხლა არ მაქვს ნაკიდი. და ვიღებ 10 წუთიან ვიდეოებს და 10 წუთის შემდეგ რო გადავიღო არა ვიდეოები. მინდა უნდა ვიყიდოთ ბანდიკამიდან. ამის ვიდეო გაკვეთილებსაც დავდებ. ამის შესახებ. ძალიან კარგი სახლია. ხო, აი, შუქურებით მაქვს მოპიტკეთებული. შუქურაგურები. ძალიან უწევს ეს თამაში. რა ვიცი, მე ყოველდღე თამაშობ. ახლა უნდა გადავიღო შემდეგში ესე რაღაც თამაში ჩავწერე. ზუსტად თამაშის სახელი არ ახსოვს. მაგრამ მაინც. აი ახლა თქვენ აი ეს ყველაფერი ბლოკები რო უნდა გქონდეს და შესაძლებელი რო არ გაგიხდეთ, უნდა გადაიყვანოთ ქართულზე ენა და თამაში შემოქმედებითში. უნდა წაიკითხოთ ქვემოთ, როგორ უნდა გააკეთოთ ეს ყველაფერი და იმ სამყაროს დატოვებთ, შექმნით და ესე ყველაფერი გექნებათ. ახლა მე კაი აღარ გავაკეთებ, გადავიფიქრე ეს პორტ ჯოჯოხეთის პორტალის გაკეთება და უნდა გავაკეთო ვაიმე გავჭედი Beno Games-ი ეს გამოსდის ძალიან მაგრად ვიდეოები და მინდა ამისთვის შევაფასო ის Beno Games-ი GeoGame Tactics-ი data კიკნა data შუჩუჩუ datasაც კარგად გამოსდის ვიდეოები და რა ვიცი მრავალი სხვა. და მე ვცდილობ რომ მათ გუნდში შევიდე რა. ავაშენოთ. შემდეგში ვამბო კიდევ ერთხე გეუბნებით გადავიღებ. ხო, გადავიღებ სხვადასხვა თამაშებსაც. კი და ეხა დავიწყო და შენება, მეორე სახსაო შენებ. შემდეგში დავდებ შეიძლება ეხლა ეს ვიდეო გამოვიდეს ცოტა პატარა, რადგან ეს ჩემ პირველი ვიდეოა. ვიდეოებს ერე გადავიღებ. გადავიღებ
შემდეგში რა მეორე ვიდეო დაიას. ეხლა ცოტა დაღლილი ვარ, მოწყენილი ვარ. ისაც ეს თან უნდა ვიყო მოწყენილი. ეხლა კოდს აუკრებ და განახებ კოდებს. ეხლა ამნაირად დაწერთ. Type set 0. Всё. Катенда. რა არის? რა არის? რომელი ხარ? ჰა. ჰა, დავხალეთ. ვა, რა იწვის იქ? იქ რა იწვის? ზომბი ხარ იწვის თორე? აა, სკელეტონი. თუთა რა, ის მე არ მესვის. აი აქ survival-ზე არ უნდა დაყენდეს, იმიტომ რომ თან ზომბებიც ვერ მოგკლავენ. ეს ძალიან კარგია. შემდეგ ვიდეოში განახებ კოდების ხმარებას. ეი, სკელეტონისტო! ბუდი ახშენი. აა! სახარ. კოდი აღვიდა ერთი. ტელეპორტ. ჯი ე პს ე ქუეონ. ე მოთამაშე არ მოიწე. კარგი მათო მომიწევს თამაში. შემდეგში გადავიღებ მულტიპლეიერებსაც. ეს ამ მულტიპლეიერს გადაღებაში დამეხმარება ირაკლი ჯაფარიძე, რომელიც არის ძალიან კარგი ბიჭი. შეხოთაშორის. მან მითხრა რომ გადავიღოთ მულტიპლეიერშიო და მეც დავთანხმდი და გადავიღოთ მულტიპლეიერში. ვიდეოს კარგი გეიმპლეისაც იღებს, კარგი გეიმპლეისაც იღებს ირაკლი ჯაფარიძე და ლაიქებზე, რა თქმა უნდა. მინდა თქვა ის, რომ თუ მე ავაგროვებ 100 ლაიქს და ერთი კვირის მანძილზე თუ ავაგროვებ 100 ლაიქს გადავიღებ ზედიზედ 3 ვიდეოს. ერთ ვიდეოს ხო დავასრულე, მე მეორეს გადავიღებ, მე მესამეს გადავიღებ. და ესე 3-ს ერთად აუტვირთაო, მეგობრებო. და ამით გადავიხდი თქვენს საპასურს და ძალიან მაგარიც გამოვა. დაგერწმუნები თამაში მეც. აუჩე ეს ვიდეო უშაც არ მოსწონს. უშაც მოსწონს იმან დალაიქოს, უშაც არ მოსწონს იმან დისლაიქი მისცეს ამ ვიდეოს, მე არ მეწყინება. თქვენ გადაწყვეტილებას და ვიცი რომ ჩემი ძმის ვიდეოს ბევრი ლაიქი ექნება და ძალიან გთხოვთ ვისაც მოგწონთ რომ ეს უბრალოდ ლაიქით დაამტკიცოთ. დიდი მადლობა. ეხლა The Creeper World-ის შესახებ მინდა თქვა რაღაც. ის ბიჭი არის სრულიად მაგარი ბიჭია. კარგადაც ვიღებს ვიდეოებს და მინდა მის უშუალო ვიდეოები ყოველთვის მაგ აჭრელებული ლაიქებით და დისლაიქს არასდროს არ მიუცემ. რომც არ მოეწონოს ის დისლაიქს არასდროს არ მიცემს, იმიტომ რომ მას იმედი აქვს რომ მე ეს გამოასწორებს ამ ვიდეოს და ნამდვილად კარგ ვიდეოებს ჩაწერს ამის შემდეგ, ამიტომ იქ არასდროს არ წერს დისლაიქს. მართალია, დიდი მადლობა ამ სიტყვებისთვის და ფიქრობ რომ აქ უნდა დასრულდეს ჩვენი gameplay. კარგით, ნახვამდის მეგობრებო და ნახვამდის. Like, subscribe. Like-ით მინდა subscribe-ით.